მოგესალმებით, მეგობრებო, ყველას მე ვარ ჯეო ზახიდი. ამ ვიდეოში იხილავთ მოკეთ მეგობრებო, ესე იგი დამალე მანქანებს უბრალოდ ნუბთან ერთად და მანქანების სერია არ არის. ხოდა სამი, ორი, ერთი და დალაიქოთ გავაპირადო. Let's go. და თუმცა ხართ ჩვენი მანქანები გაფერად და იმენ ყველამ დაალიქ და მაგით ამსახურება. როგორც ხიდოთ მეგობრებო, დღეს ჩვენ მალავთ ძალიან სუპერ მანქანებს. ასეთი ბუგატი გვაქვს, ლამბო გვაქვს, ფერარი გვაქვს და GTR გვაქვს მეგობრებო. ძალიან მაგრად გამოიყურებიან. პროსტა ხოდა მოკი, ძალიან დიდი ლაიქები გვინდა მეგობრებო აი ამ ვიდეოზე. ასე რომ გლიჩეთ ყველამ ლაიქის ღილაკს, გამოიწერეთ ჩემი არხი და ასევე ნუბის არხი. ავიყოთ ეს ვიდეო 1500 ლაიქზე ეგრევე ყველა. Da let's go nu. Rapesai chevisavige. Titels da au nachi prosta ra lambo ap. Mapi kho gak nishnuli gitkhora gavi. Mapi gak megobrebo, tken sagvatsxet mapi aris ai akidan ai asdi. Patara chans, magram realurat egri ar ari. Kho da moket. Realurat teni antkilia. 28 ari da modi iqos 33 tamdi. Khodi tsotsi gvepo. Tsqebuli mok. აა ნუბმა დაიწყო. უკვე 4 მანქანა დაუმალეს. ნუბი ჩეთერია. ხალხო გლიჩეთ ლაიქის ღილაკებს. ძალიან ცოტა ლაიქები აქვს და ძალიან გვიჭდება ასე რომ დავალაიქოთ, რომ გავაგზავნოთ აი თქვენთვის. ძალიან ბევრი მოდები ჩავყარეთ, ჩამოყარეთ რაღაცები, ვიჩეთერეთ და რა ვიცი, დაალაიქით უიჭველი. დავაი ამას პრინციპში აი აქვე დაუმალავ აი ასე ბოლოს ბოლას ხო ვატარებთ უეჭ ბოლოს რბოლა უეჭველი სუპერბოლები გვექნება ასე რომ ნახეთ მე ჩანს ხო პირველი ბენზინში ბოლა ეგეთი მაიმუნობა დავაი ბოლომდე უყურეთო გაიგოთ რბოლაში გამარჯობა ხო თავი ეხა ჩემს თავი ის ბუგატი ვიპოო რა რო რბოლაში მარტივად ხო ბუგატი ეგ ბუგატი ძალიან სიგიჟე იქნება ძალიან სიგიჟე ну принципში ხო ბუგატი იმიტომ რომ ახალია იმ ახალი მოდია იმენა და რა ვიცი მოგეთ ნახოთ ბოლიდია ჩოლები ბუგატიკია რომელია ბოლიდი ეგ რომელია ბუგატის ბოლიდი არის აი მე სარბოლო ბუგატი არის ნაგდი სარბოლო ბუგატი იმენა დრაგი იმენა მაგარი დრაგია წავიდა რაც მაგარ ადგილებს პოულობ და ნახოთ აბა ვიდეოს ბოლოს. რაღაც ძალიან მაგარი მაპი გამოდგა რა. ბიჭო ხო გიჩი ფიქრი რაღაცა სწაული იქნებოდა. ვიცი პატარა რო არის და იმ ხელო არის. რეალურად ხო? დენის არ უბნები დენი რაღაცები ხო? აი აქ დავმალეთ, იქ დავმალეთ. მოდი აბა აქეთ გავიდეთ. აჰა, ესე იგი ორ სხვა სხვა ადგილზე დამალე. აუ ეგ არ მაგეთ. რა, სიო. ინფორმაცია მაქვს უკვე რა. მე ერთად კი არ მალო შენსავით შენ ნუბო მე ყველა სალცალ კე აბა რა აუ ხა გინდა 4 ერთად გიჩ დავმალო მიდი აბა ეგეთ ჩიქდები რა ყველა დამალო აუ ასე ხო არ გავაკეთოთ პრინციპში შეგვიძლია რატომაც არა აი ეს ამას ბოლოს იპოვის თუ იპოვის რა თქმა უნდა აუ ეგეთი რა ქენ აი ჯიტი არ შეიძლება იგივე დამალე. საიდან გაიგე? აუ, წანეში უჯდებოდი უცებ მეთქი. აა, მეთქი. რატო დაიძირა თქო. დავაი. და ნუ კომბუჩებში დამალე სათუმე. საცაი. აუ, გავწდი რუკას ჩემი. GTR შედი ჩქარია გაცდებოდი. აა პრინციპში ან GTR ან კიდე ის ბუგატი რა. ორივე ჩვენ GTR ძალიან მაგარი. GTR უფრო კარგად და დის გონი თქოს რაღაც GTR-ის მაგარი არის რა. რაღაც ძალიან ხოდიანი მანქანები გვაქვს მეგობრებო და ძალიან ხოდიანი ლაიქები გვაქვს. ხოდები მიდის სერიოზული რა. ხოდ დოგებია თუ რა ხდება. ოპა. მე. ოქო, ვიცი, მოტოები გვაკლია? აუ, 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 ძალიან ცუდი ადგილია, ძალიან ცუდი ადგილია, ხახო, თუ. მე ზადა ვარ, გა შენი განადგურებისთვის ზადა ვარ რა. ზადა ხარ, ჯერ 1 წუთი მაგ. 3:0-ზე რა უნდა დაგტო. 3:0 ეგრე გადაწყდა? შეო რა. 3:0-ი მოდის. მოიმზადე. ბიჭო, ადგილები თითქოს უკვე აღარ არის. აი მე 3-ზე რაღაც გავიჭედე.
მესამე მანქანის დამალვაზე გავიჭედე. ერთი წუთი დაგჭი. იცი, უფრო ნაკლები და წამები იქნება, ოჭი. წამები დამჭა მეგობრებო და დალაიქოთ. აუ, ვაიცა. აა. სათხარ. ი. დაუმალე. მოდი. დაუმალე დამალე. მოდი, აბა რამდენი წუთი გვინდა? 33 10 წუთი გვეყოფა? 13 და 7, როგორ? 10 წუთი კი, კაცო, გვეყოფა. წავიდა, let's go. წავიდა. იდა პირვი პო მოვიყანო. აი გინდა. მიდი, მიდი, აბა თომარე. დავაი. აბა პირდაპირ აქეთ მოდიხარ? უხე. იქით აქეთ. აქეთ. აი, ის მოვიყანო პირდაპირ. რომელი აბა? ბაბა, კიტიკით უხევ, ნანგი და ოპა, ბუჩკპლეი, ბუჩკპლეი. ბუჩკპლეი, ბა. აი, სიმართლე რომ გითხრა, ბუჩკპლეი ვიცოდი. აჰო, მაშინ მეც კეთქვი სიმართლეს და ბუგატი ვიცო. რომელი ბუგატი? ერთი ბუგატი. კიდე რა ვიცოდი, ვიცოდი კიდე რამე. ოპა, ეს საკავაჩერეთ. ოშ, ახ. ოპა, მესიჯი მომივიდა, გამოიწერეთ. მოგწი, YouTube-ზე. YouTube-ი გაგიშდა. გამოიწერეთ, ახიდა არხიო. მინა ჩემი კაი. ახიდა ხე მაიმუნები რა ხდებ, თუ ახთი. რაღაცა ჩელენჯებია. ხათა არეულობა დაიწყო სამყაროში. აუ, როგორ წალი მანქანაყენია პროსტა, აი. ე, შენი ის არე? აუ, რა გადაახე. აუ, იფოვე. წალი, რა მაგ ზუსტად ზახიდესთან არის წალი. აა, მინა იპოვარა. მე მე თვითონ ტრაფიკში იდგა და მე ისაა ვარ მიდის ეს ვიღაც. ელოდება ის ამის გარდა ტომკა. ელოდება ძმაურაკი. ეს ყველა დადის. ამის გარდა ყველა დაბუტ იალოს. ოპო, ვიღაცას მანქანა ჩაუგორდა ხიჩთან. ჩემი გარდა. ოპო, კაი პორშეა თან. ოო. სახტებ 3-1 სახით. შენი ცხო არ არის ხა. ჩაო. ჩატო შემო, ჩადა ხრო. ბიჭო, აქ ჩეს აქ ახსნა შეგვიძლია ხო? ой შეიძლება იყოს აქ იქნებოდა კაცო ერთი მაინც მოხდი ბიჭო ვიღაცა მომწერა კონტეინერში არის რა კონტეინერ ე მე მომწეროს მაშინ აუ ეგ ვინ არის ხოხნა აუ გამომწერები გეხმარებია თუ ოხდი ლაიქები არია მე კონტეინერი სად იყო ბიჭო მე მანდაც თარი კონტეინერი ცოტები არაფერი კონტეინერი არ არის თუ მე ხარ მომწერის კონტეინერთან ხო არ არის ან კონტეინერში თუ კონტეინერი ხო არ არის ოპა შენც მოგწერის იგივე შეიძლება და ჩემთვის უნდა მომწერა ბიჭო კონტეინერები სად ნახე მე წეღა მაიც არ გავგიჟდე ოხ ჩემი კაი კითხე მოგვიღეს რომელი კონტეინერი ოპა ერთი ვიპოვე წითელი ბუგატია უბო ბუგატი იპოვე? არა, ის იპოვე. GTR. აა, მეთქი ბუგატი იპო. GTR-ი სად იპოვე? ბიჭო, აი, კიდე ესე ძიმა მივიდა, წავშალე ეგრევე. წავშალე, ბიჭი არი. ხო. ვიღაცა წერს, ბიჭო, იცის რაღაცები. წერები, წინ და რგე უნებიან რა. ოი, იმენა. გოელცა, ვერი მაიმუნი ვიღაცა. ბიჭო, ასე მაიმუნი. სატამალი. რა დაუმალო? სატამალი თქო, სადა? აი, ავიცი, ავიცი. აჰა, ესე GTR-ი აიღე. ოპა. თავა. ოშ რა არის? რა არის?
ისე რომ მანქანა GTR-ს. აუ, ნუბი გვეღატავება, ხახნო, ვინც არის ცით ნუბი იყო. რასთან გიცის გადაუბე. GTR-თან რა მანქანა ვიპოვე? რა მანქანა? აი, მეოთხე მანქანა ვიპოვე შენი. ლამბოზი გინდა მაგარი მინიშნება? დავაი. და ტუნინგი ცოტა რაღაცაში ფერები და უკრე. აჰა, მინიშნება ეგ. ოპა. ვენის ტუნინგიდან შეარებინა. ასე ტუნინგებლად წავიდა. ბიჭო, აქედან კი შეგვიძლია, მაგრამ საიდან შევიდა? არის სადა ტუნინგი? აი, მანდარი. აქ ვისი ტუნინგი? ორო! მაგინა მომდი 4 ველზე, ერთად იმზე ხარ დამალო, თქვა. აქ დამალე. აი, მარჩნივა. აუ, ნახე, ბიჭო. ბოსა ტუნინგი მაგიში. 4 ველზე შევეყანა. ეს ტუნინგი ვაფშე არ ვიცოდი. ვისი ტუნინგია ეს? ბენის ტუნინგი ქვია თუ რაღაც ეგეთი. ხახო, ეს ტუნინგი იცოდით? მომიგონი. აი, გარე კარებზე ახატია გარე რა გამო. აუ, ბენის ტუნინგია. ბიჭო, ეს არ ვიცოდი. ყველა რო აქ დაგემალა, იმენა მოიგებ. აუ, ბენის ტუნინგია. კაი, ბოლოს ად არის აბა? აი, წამო მანქანები დავაყენოთ. აი, ბუგატის ად დამალე. არქეთ მოდი ბარი. აუ. ყველა იმე ორი მანქანა აქ იყო რა იგი. აქ არის ბუგატი. აი, ეხუნე შეხუ. აუ, აი, ჩელი. შევიდი აბა. აუ, ნახეთ. აუ, მინდა ძალიან ჩეთერულად დამალა რა. პროფესიონალური და DNF-ში დაკეტოვე ფაქტიურად. იან ხო, თან დავიჭერდი, თან სადგილი ვიცოდი. აუ, ჩემი კაი. კაი, მე ავირჩიე. შემდეგში მოკეთ ადგილებს თუ ნახავ, თუ უნდა უთხრათ ხოლმე რა. როი ეს ადგილი ვიცი და შევიდნო შეცვალოს იმან მე. ხო, დავაი, კარგი. ეს ჩემ უმოგამოა რა წინასწარო. ეს მაიმუნი ვინა? ე, მაიმუნებია ჩემთან. მოდი, სად დავდგეთ? სად სადაც შუქნიშანი, მოდი ახლა. აქ შუქნიშანია და ამის მიხედვით დავიძრე. არაფერი ტუნინგი არ აქვს, იცოდე. არაფერი ტუნინგის გარეშე? ხო. აუ, შარში ხარ, შენთვის გეუნე. არა, ძმაო. მაშინ ქალაქში ვიავიდეთ, რა ქვია არის მაღლა და იქა ვიცი, ვიცა? აბა მოდი მომინიშნე. აუ, აი ხახნო, გავდივართ. წავიდა. ნახე. კი, მოკეთ, ეხა 1-0 ნუბმა მომიგო რა. თუ ეხა ამას მოვიგებ 1-1 იქნება. ჭი. აი, იქნება ნიშია. არა, ეს ორქულიანია ვიდეო და. დავაი. აუ, ვეღარ ხედავ შუქნიშას, ის ჩამოეფარა კოკეკო. კაი. სამ სიგნალზე დავაი, მოდი, დამიდექი. არა, შუქნიშანი ნახოთ, ბარა. შუქნიშანი სადა? აი, აი, წინ არის შუქნიშანია. დავაი. დაი, აქ არის, ნახე. ვიცა, მოდი, უკან მოდი. აქედან, აი, ცა, საიდან? აუ, აქ მოჭარი. აპა. წანეზე წავიდე კიდევ. დავაი. მარცხნივ ხო? აა, ბარა. ვაუ, აღარ არის წანე. დღეს არ იქნება. ხახო, დალი იქით ვიჭო. დალი იქით წანე რო იყოს. აუ, ჩემი. აუ, დალი წო. ვეღადავე მაგან. აუ, დალი ვიჭო. ოპა, სამინდა. აუ, GTR-ი, აჩქარი აგა მიდი მოკო, ეგ სიჩქარი გაგანადგურე. ავტომინგის გარეშე მაგიტონ GTR აი გრე ოპა ოპა მე დაგიჯახი ტების კიდე დაიჯახები ერეულში არა ძმა ო GTR ბუგატიზე სწრაფი აღმოჩნდა ხო ბიჭო რამნაი თორე ხმან მოსახოში გაგიტანს ვიღაც კი კი უეჭველი გამიკეს აუ რაცა შემოტრიალებულია ნახე წითელი მეთქი ზახიდა შემოუტრიალდა არა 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 ზახიდა არ არის ეგ აჰ ჩემი გაი მიხვედი უკვე მივედი აბა რა ბენზინს ასო დაუ შანსი არა იმი მოგივიდა აფეთქე აფეთქდი არა რა ის აფეთქდი გადავყირავდი აჰა აუ ხედავ ჩემი თავი ვინ ჩაზღავს პირველი მეტი მალე. კანგი უკმეში აკეთა სოსხა. არი. სატარი. სასხალიო, არ არის ხავს აქ. რაღაცა უკანაში უნდა მივიდე თქვენი აქვე.
აი ხა გამოჩდა. აფერ გამოჩდა. ოპა, აუიღე. ეგ არის. შე ჩავასხი. მე ჩავას. შე ჩავიკი რატო ასხავ შე. ბიჭი, ჩემთან ასიასხოს, ვერ გავიგე. მოდი, აბა მოდი ამასთან თუ ჩას. აკეთებ. აკეთებ ეს ხოგი ჩანს. ო, ესო დაჯდომაჯი. წავუვი. მოკეთნი, შე დასრულა თუ იმ მოიგო, ვერ დავამუღამე. მოდი ასხი რა. აი ხო, აკე ესო სულ ხედავ. ხედავ, ან და ამას მაძლევს. არა ქენიგი. აჰა. ხატო გაძლევ შენ. ესტა ვერ გავიგე. მოკეთე გავრებო, ნიჩია დასრულდა, ნიჩია. გვერდით არის ჩემი სხვა ვიდეოები, აუცილებლად ნახეთ ეგენიც, გემშვიდობებით, აბა ხედავ, აბა ხო. ბაი.